მადლობთ ძვირფასო მეგობრებო. მინდა გამოეხმაურო ექს-პრეზიდენტ სააკაშვილის განცხადებას საერთო ოპოზიციური სიის შედგენასთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ ამ სურვილს კეთილშობილური მოსაზრებები უდევს საფუძვლად, მაგრამ აუცილებელია განვაცხადოთ შედეგი. პირველად საქართველოს ისტორიაში პოლიტიკურმა სპექტრმა მოახერხა გაერთიანება იდეის, მიზნის და არა სიის გარშემო. შედეგები გრანდიოზულია. გადავანგრიეთ მაჟორიტარული მძარცველური სისტემა პოლიტიკურ იერარქიაში, განთავისუფლებულია პოლიტპატიმართა უდიდესი უმრავლესობა, მზადდება ხელისუფლების სრული დეორგანიზაცია და რეზორგანიზაცია და იმავდროულად ვემზადებით მრავალპარტიული მთავრობის შესაქმნელად, რაც გამორიცხავს ერთპარტიულ მმართველობასა და კერპების წარმოშობას. საერთოსია შექმნილ ვითარებაში ეს იქნება ჩასაძირად გამზადებული ტიტანიკი, რაც ოლიგარქის უძველესი ოცნებაა, რათა მან დაბოს ყველა პოლიტიკური სივრცე ორ პოლუსად, თეთრად და შავად, კეთილად და ბოროტად, წარსულად და მომავლად. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს მიზანი ოლიგარქმა ვერ შეასრულოს, არ შეასრულოს და რამდენიმე თვეში თავის დანაშაულებრივ ჯგუფთან ერთად დაგვემშვიდობოს და აგოს პასუხი. იმედია, მთელი პოლიტიკური სპექტრი, რა თქმა უნდა, ასეა განწყობილი და ამ განცხადების ავტორიც შეცვლის თავის პოზიციას შექმნილი ვითარების ღრმა ანალიზის შემდეგ. როგორც მოგესალმებით, სიის შედგენა ერთ პარტიაშიც კი ნგრევის და დაპირისპირების საფუძველია ისტორიულად. მთელ მსოფლიოში და საქართველოში განსაკუთრებულად, სადაც თვითეულ პოლიტიკოს თავი მიაჩნია განუმეორებელ სამყაროსეულ მოვლენად. და კაიდერიშვილი ხარ წინ ვიღაცა ჩაუწერდა და ეს აიტანოს მან თუნდაც გულში. ამიტომ თუ გინდა რომ ავაფეთქოთ არსებულ სიტუაცია, სიაზე უნდა გადავიყვანოთ აქცენტირება ჩვენი აზროვნებისა და მიზნებისა და დამთავრდება ყველაფერი. სწორედ ის რომ ეს ფორმატი საკონსულტაციო არ იყო ბლოკი, არ იყო კოალიცია, არ იყო საერთო სიებისათვის შექმნილი სტრუქტურა, არ იყო იქ ლიდერის მოადგილე, გენერალური მდივანი, რაღაცის კოორდინატორი, აი ამან გამოიწვია სრული თანასწორობის პირობებში პოლიტიკური სპექტრის არნახული თანამშრომლობა. იმავდროულად ქართველი ერის ბრძოლა, რათა ქვეყანაში დამთავრებული იყო მაჟორიტარიზმი, ეს ქართველი ერის ნაბრძოლია და გადასულიყო სახელმწიფო მრავალპარტიულ სისტემაზე, უკვე იურიდიულად სრულად დაიწყებს მუშაობას 2024 წელს, როდესაც ბლოკების შექმნაც კი აკრძალულია არათუ მაჟორიტარში. 24 წლიდან ბლოკი აღარ შეიძლება იურიდიულად და კონსტიტუციურად და ყველა პარტია თავისი სახით, თავისი პასპორტით უნდა წარსდგეს საუნჯეობის წინაშე, ან აგოს პასუხი გაკეთებულისათვის, არ გაკეთებულისათვის, ან მიიღოს სტაჟი შექმნილისა და აშენებულისათვის. ამიტომ ჩვენ სწორედ აი ამ ეტაპზე ვართ, როდესაც საერთო სიებს ერი და ქვეყანა ემშვიდობება და თუ გავიხსენებთ ჩვენ უმძიმეს გამოცდილებას წარსულისა, ბევრწილად იმ გადატრიალებების, იმ ომების, იმ დაპირისპირების, იმ ჩხვერის საფუძველი იყო საერთო სია. ასე გასხდა საერთო 26 პარტიანი სია ეროვნული მოძრაობის პერიოდში, როცა განსახურდიას ქარიზმამაც კი ვერ შეინარჩუნა 26 პარტია ერთობლიობაში და ისინი მე ტანკებზე შეჭდნენ ერთმანეთის წინააღმდეგ, ამას მოჰყვა გადატრიალება, სამოქალაქო ომი, ტერიტორიების დაკარგვა. ეს ნუ კარგად გამოგვეცოთ. მეორე მრავალპარტიული ბლოკი ედუარდ შევარდნაძისა დამთავრდა ვარდების რევოლუციით. მესამე მრავალპარტიული ბლოკი ვარდების რევოლუციონერებისა დამთავრდა უდიდესი დაპირისპირებით, შიგნით, მსხრევით და ამ პარტიების გადაბარგებით ჯერ პატარკაციშვილთან, მერე ივანიშვილთან. 2012 წელსაც სწორედ იმიტომ მოვიდა ოლიგარქი ივანიშვილი ხელისუფლების სათავეში,
რომ საერთო სიებით დაზარალებულ პოლიტიკურ სპექტრს აღარ შეეძლო წინააღმდეგობის გაწევა ოლიგარქიისათვის. ამიტომ ჩვენ გაგვიგინოთ იმუნიტეტი პოლიტიკური. ჩვენ უნდა ვითანამშრომლოთ საერთო მიზნებისათვის, იდეისათვის, სახელმწიფოსათვის, ყოველგვარი ანგარებისა და სიებში ადგილების განაწილების გარეშე და მერე გვექნება ჩვენ სახელმწიფო. მერე გვექნება საზოგადოება, მერე გვექნება ნათელი მომავალი. მე ვფიქრობ, ექს-პრეზიდენტს ეს კარგად აქვს გაანალიზებული და მაინც ვთვლი, რომ აღნიშნული განცხადება რაღაცა ესეთი მოჩვენებითი ერთიანობის მიზნით იყო გაკეთებული, რაც ვიმეორებ, დაკავშირებულია აქ ჩამოთვლილ პრობლემებთან. ეხლა ვისაც უნდა, რა თქმა უნდა, ბლოკი, კოალიცია და საერთო სია, ამისათვის ეს ფორმატი ხელისშემშლელი არ არის, პირიქით ხელისშემწყობია, პარტიები ახლოვდებიან, კოორდინაციას ეჩვევიან ერთმანეთთან, საერთო იდეებზე ყალიბდებიან და მათ შეუძლიათ 24 წლამდე კიდევ შექმნან ბლოკი, კოალიცია საერთო სიით. ერთი ასეთი ბლოკი სახეზეა, ძალა ერთობაშია, ნაციონალური მოძრაობის და ძალიან საპატივსაცემო ლიდერების მონაწილეობით. ალბათ მეორე ბლოკიც იქნება ევროპული საქართველოს თავისუფალ დემოკრატებთან ერთად, როგორც იყო ეს წინა არჩევნებზე და კიდევ შეიძლება დაემატოს მათ სხვა სუბიექტები და ვფიქრობ, კიდევ შეიძლება შეიქმნას ბლოკები გარკვეული. მაგრამ მთლიანობაში ბლოკიც, კოალიციაც, ლოდის, აგურიც უნდა ქვეყნის განვითარების ფუნდამენტში ჩაცემა.